შვილით ვაჭრობის სკანდალური საქმის ახალი დეტალები, ვინ და რატომ ურჩია დედას შვილის გაყიდვა. შედგება თუ არა მოლაპარაკებების მეხუთე რაუნდი ოცნებასა და ოპოზიციას შორის, როგორ გაგრძელდება პოლიტიკური დღის წესრიგი ქვეყანაში. მოგესალმებით, ეთერშია მთავარი 12-ზე, მე ქეთი კვაჭანტირაძე ვარ. დედა, რომელიც შვილს ყიდდა, გაირკვა, რომ ციხეშია და ის არ გამოუშვიათ. ქალმა 2000 ლარიანი გირაო ვერ გადაიხადა და საპატიმროს ვერ ტოვებს. მთავარმა არხმა ახალშობილის გაყიდვის სკანდალური საქმის დღემდე დამალული ამბები გაარკვია. ვინ იყვნენ ადამიანები, ვინც ბავშვის ყიდვას აპირებდნენ, ოჯახი თუ სამართალდამცველების აგენტები, რამდენიმე წუთში ამ თემით ვასილ დაბრუნდაშვილი შემოგვიერთდება. მანამდე კი უგულავას შემდეგ ნიკა მელია ქართულ ბანკის გაკოტრების საქმეზე პროკურატურა ოპოზიციის ლიდერისთვის 7 წლიან პატიმრობას ითხოვს. მოვლენები იგივე სცენარით ვითარდება, რაც გიგი უგულავას შემთხვევაში იყო. 2 დეკემბერს თბილისის საქალაქო სასამართლომ ნიკა მელია ქართულ ბანკის გაკოტრების საქმეზე გაამართლა და დამნაშავედ მხოლოდ თანამდებობრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებაში სცნო და 25000 ლარიანი ჯარიმა შეუფარდა. თუმცა დღეს ცნობილი ხდება, რომ გადაწყვეტილება პროკურატურამ სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრა და პროცესი 10 მარტს ჩაინიშნა. პროკურატურა მელიას 7 წლით ციხეში გაშვებას ითხოვს. ქეთა ციცქიშვილი მუშაობს ამ თემაზე და პირდაპირ ეთერში გვერდება. ქეთა, რას ამბობს მელიას ადვოკატი? მელიას ადვოკატისთვის წარმოუდგენელია პროკურატურის ქმედება, რომ ბრალდების მხარი ახლა სააპელაციო სასამართლოსგან ითხოვს მელიას გამწყვნებას იმ ბრალდებაში, რომელშიც საქალაქო სასამართლომ გაამართლა და 7 წლიანი პატიმრობის მისჯას მოითხოვს. მოსამართლე კი კიდევ ერთი კითხვის ნიშანი უჩნდება ადვოკატს ამ საქმეში, რომ სააპელაციო სასამართლოს არა კოლეგია განიხილავს ნიკა მელიას საქმეს, არამედ ერთპიროვნულად განიხილავს მოსამართლე ბეფხია ლომიძე. ამ მოსამართლესთან დაკავშირებით კი ბევრი კითხვის ნიშანი არსებობს. ის არის შეიძლება ითქვას სამართლოს მართველი კლანის ფავორიტი, რომელიც სწორედ ამ მისი საქმიანობის შემდეგ 2018 წელს უვადო მოსამართლედ გამწესდა სააპელაციო სასამართლოში. ბეფხია ლომიძის ბიოგრაფიაში არის ბევრი საქმე, რომელთან დაკავშირებითაც იყო კითხვის ნიშნები, სწორედ მან გაუშვა ელისო კილაძის შვილი წინასწარ პატიმრობაში, რომელიც შემდეგ საქალაქო სასამართლომ სრულად გაამართლა. ასევე ის არის მოსამართლე, რომელიც სასამართლო კლანს მუდმივად იცავს და აკრიტიკებს იუსტიციის საბჭოს არამოსამართლე წევრებს ანა დოლიძეს და ნაზი ჯანეზაშვილს. პროკურატურის საჩივარი სააპელაციო სასამართლოში შევიდა 20 დეკემბერს 2019 წლის და სხდომა ჩანიშნულია ამ წლის 10 მარტს. და დაეწერა ერთპიროვნულად განიხილავს მოსამართლე ბეფხია ლომიძე. ესეთი რთული და მრავალტომიანი მოცულობით საქმეებზე, როგორც წესი, პალატა იხილავს ხოლმე კოლეგია, სამი მოსამართლის შემადგენლობით და ამ შემთხვევაში ჩემთვის ცოტა უცნაურია ახლა ერთი მოსამართლე რომ განიხილავს. ჩემი მოლოდინი ახლა როგორც ადვოკატის, ჩემი საჩივრით ვითხოვთ, რომ გამართლეს იმ ბრალდებაშიც, რომელშიც ნიკა მელია დამნაშავეცნო თბილისის საქალაქო სასამართლომ და მოლოდინი და სურვილი ეს არის. თუმცა ამ განმთავრებულ მოვლენების ფონზე უკვე აღარ ვიცი რას უნდა ველოდო და რა ვიცი, ნახოთ. ჩემი იმედია რომ მაინც გამართლება, იმიტომ რომ საკმარისი მტკიცებულებები იმ ნაწილშიც, რაშიც ცნო პირველი ინსტანციის სასამართლო დამნაშავედ ნიკა მელია, აქაც არ იყო მტკიცებულებები და ამაშიც უნდა გამართლდეს. დაცვის მხარეს, რა თქმა უნდა, აქვს მოლოდინი მტკიცებულებების არარსებობის გამო, როგორც თავად ამბობენ, რომ ნიკა მელია სააპელაციო სასამართლოც უნდა გაამართლოს, თუმცა იმის გათვალისწინებით, როგორ ვითარდება ოპოზიციონერი პოლიტიკოსებისთვის მოვლენები და რას აკეთებს ხელისუფლება მათ წინააღმდეგ, შესაბამისად, ოპოზიციაში თვლიან, რომ ამ შემთხვევაში ზუსტად ისე იქნება, როგორც გიგი უგულავას მიმართებაში გააკეთეს და ნიკა მელიასაც საქალაქო სასამართლოს ზემდგომი ინსტანცია პატიმრობაში გაუშვებს და ეს იქნება შურისძიება ბიძინა ივანიშვილის კიდევ ერთ ოპოზიციონერ ლიდერზე. სასამართლო არ არსებობს ჩვენ ქვეყანაში, ისე როგორც გიგის შემთხვევაში, მაგალითად თადუმაძე ხან პროკურორის როლში გვევლინებოდა და ხან უზენაეს სასამართლოს მანტია მოსხმული უკვე გადაწყვეტილებას იღებდა, ზუსტად იგივენაირად შეუძლიათ ყოველგვარი პროცედურული დარღვევით მიიღონ გადაწყვეტილება ნიკა მელიასთან დაკავშირებით, თუ ეს მოისურვა ივანიშვილმა. და ეს ბუნებრივია არის მისი მისაღები გადაწყვეტილებები, იქიდან გამომდინარე თუ რა მდგომარეობაშია მისი ნერვები. ფაქტია, რომ ნერვიულობს, ფაქტია, რომ აგონიაშია, ფაქტია, რომ ძალიან კარგად
ხვდება, რომ მისი დღეები დათვლილია და ფიქრობს, რომ რამენაირად პოლიტიკური ოპონენტების დაპატიმრებით და ამ გზით მათი განეიტრალებით რამენაირად შეინარჩუნებს ხელისუფლებას, მაგრამ შეუძლებელია ეს. საარჩევნო სისტემით ხელისუფლებას ვერ ინარჩუნებენ. საერთაშორისო ასპარეზზე მთლიანად ჩამოიშალა. საზოგადოების ხარდაჭერა არ აქვს და ეხლა ფიქრობენ, რომ უბრალოდ ოპონენტებს ჩასვავენ ციხეში და ამით გავლენ ფონს და ეს საქართველოა, თავისუფლების მოყვარე, ეს არ არის თურქმენეთი რა და შეეშალა რა, მისამართი შეეშალა ქართულ ოცნებას და რასთავარია ივანიშვილი. ყველაფერი შეიძლება გააკეთოს ივანიშვილმა და ქართულ ოცნებამ, იმიტომ რომ ისინი არიან გავეშებულები, შიშინებულები, მარცხისგან შიშის და ყველა შეიძლება რაღაც მოგვიძებნონ. მაგრამ ეს არ გაუვათ, ჩვენ ძლიერები ვართ და ერთიანები ვართ. ნიკამელია ღირსეულად იბრძვის ყველა სხვა პოლიტიკურ ლიდერთან ერთად და ამით ვერ შეგვაჩინებენ. რაც უფრო ახლოს მივდივართ არჩევნებთან, უფრო დაჩქარდება ეს რეპრესიული ზომები და ეს მაგონებს იმ წარსულის გზას, როდესაც უდიდესი შეცდომები იყო დაშვებული არჩევნების წინ განსაკუთრებით. სამწუხაროდ ქართულმა ოცნებამ და ხელმძღვანელობამ მისმა აირჩია ეს რეპრესიული პოლიტიკა. ის საუბარი, რომ შეიძლება არჩევნების ლეგიტიმაციას დადგეს პირდაპირ კითხვის ნიშნის ქვეშ, უკვე მე მგონი, რომ ეჭვს აღარ იწვევს. საქმე კი რომელსაც ნიკამელიას ახლა სააპელაციო სასამართლოში გაასამართლებენ ქართულ ბანკის გაკოტრებას ეხება, რომელზეც საქალაქო სასამართლომ გასული წლის 2 დეკემბერს გამოიტანა გადაწყვეტილება და მელია ერთ მუხში დამნაშავეცნო და მას 25,000 ლარიანი ჯარიმა დააკისრა, ხოლო მეორე მუხში, რაც ჯგუფურად დიდი ოდენობით ქონების დამალავს გულისხმობს, ის სრულად გაამართლა. ახლა კი პროკურატურა სააპელაციო სასამართლოსგან ნიკამელიას სწორედ ამ მუხში დამნაშავეცნობას და მისთვის 7 წლიანი პატიმრობის განსაზღვრას ითხოვს. კეთეციცკიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ეს არის მთავარი 12-ზე და რამდენიმე წუთში თქვენ ასევე ნახავთ, რას აპირებს ოპოზიცია იმ დროს, როდესაც ლიდერებს ერთი მეორის მიყოლებით ციხეში უშვებენ. პოლიტიკური მოლაპარაკებები ქართულ ოცნებასთან შეწყვეტილია. დიალოგის განსახლებლად 4 მთავარი პირობაა დასახელებული. ოპოზიციის ლიდერები ამ წუთებში ერთად არიან შეკრებილები და ცოტა ხანში გავიგებთ მათი სამოქმედო გეგმის ახალ დეტალებს. ნინო სამყურაშვილი შემოგვიერთდება ამ თემით რამდენიმე წუთში. დედა, რომელიც შვილს ყიდა, გაირკვა, რომ ციხეშია და ის არ გამოუშვიათ. ქალმა 2,000 ლარიანი გირაო ვერ გადაიხადა და საპატიმროს ვერ ტოვებს. მთავარმა არხმა ახალშობილის გაყიდვის სკანდალური საქმის დღემდე დამალული ამბები გაარკვია. ვინ იყვნენ ადამიანები, ვინც ბავშვის გაყიდვას აპირებდნენ, ოჯახი თუ სამართალდამცველების აგენტები? ვასილ დაბრუნდაშვილი გვერდება ახლა ამ სკანდალური თემის გაგრძელებით პირდაპირ ეთერში გისმენთ вас. კეთი, ეს ქალბატონი, რომელიც ახალშობილის გაყიდვის ბრალდებით არის დაკავებული, ერთადერთი ადამიანი, რომელიც ამ დრომდე რჩება საპატიმრო დაწესებულებაში, ჩვენ რამდენიმე წუთის წინ ვესაუბრეთ მის ინტერესების დამცველს და მან განაცხადა, რომ ქალბატონმა ვერ შეძლო ამ დრომდე გირაოს თანხის 2,000 ლარის გადახდა და სწორედ ეს არის მიზეზი, რადგანაც ის ამ დრომდე იმყოფება ქალთა კოლონიაში. რაც შეეხება დანარჩენ 6 ადამიანს, რომელიც ამ საქმეში არის ბრალდებული, 6 მათგანი არის გარეთ, მათ საპატიმრო ღონისძიება არ აქვს შეფარდებული და გირაოს სანაცვლოდ გათავისუფლდნენ, მათ შორის არის ის 2 ექიმი, გინეკოლოგი, რომელიც ამ სქემაში მონაწილეობს. ადვოკატი ასევე ჩვენთან საუბარში აცხადებს, რომ არანაირი მშობლები ამ საქმეში არ არსებობდნენ, რომელსაც სურდათ შვილის შეძენა და რეალურად ის ადამიანები, რომლებიც თითქოს და იყვნენ მშობლები, არიან ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლები, რომლებმაც ერთგვარად ეს როლი მოირგეს და ამით შესაბამისად გახსნეს საქმე. ეს ქალი ციხეშია, გადასახდელი აქვს 2,000 ლარი, რომლის გადახდის საშუალებაზე ჯერჯერობით არ აქვს. მას აქვს მიცემული ვადა 30 დღიანი ვადა, რომ ეს გირაო დაფაროს და განთავისუფლდეს. ღარიბაშვილმა ჩვეულებრივად როგორც კეთილსინდისწერი გინეკოლოგი ურჩევდა, ურჩია იქნებ შეინარჩუნო ბავშვი. გაყიდვაზე დაიყოლია თუ არა? აი, გაყიდვაზე დაყოლებას მე ვერ გეტყვით. მე იმიტომ რომ ეს ინფორმაცია არ მაქვს. ბრალი კი აქვს წარდგენილი ღარიბაშვილის, მაგრამ იქ რა მოხდა ეს არ შემა ის ადასტურებს ამას, მოხდა რომ მერე დაიწყო რაღაც პროცედურები გაყიდვის შესახებ და თქვენ იცით თუ არა რომ ამ გაყიდვაში მონაწილეობდნენ ოპერატიული მუშაკები. არავითარი დედმამა არ არსებობდა. ეს იმას არ ნიშნავს, რომ რამე უკანონო ქმედება იყო, მაგრამ ფაქტიურად ეს იყო კარგად დაგეგმილი გამოვლენილი სიტუაცია. არ არის დედა, მამა და ფულის გადამხდელი და ფულის გადაცემა და გაყიდვა არ მომხდარა.
რაც შეეხება სქემას, რომელიც საგამოძიებო სამსახურის წარმომადგენლებმა გაშიფრეს, სქემა იყო ასეთი, ეს ქალბატონი, რომელიც იყო ფეხმძიმედ, მივიდა ერთ-ერთ საავადმყოფოში აბორტის გასაკეთებლად, ბრალის დადგენინებით, სწორედ ასე წერია ბრალის დადგენინებაში, რომელიც მთავარმა არხმა მოიპოვა. ერთ-ერთმა გინეკოლოგმა, ღარიბაშვილმა ის დაითანხმა, რომ მას არ გაეკეთებინა აბორტი და ასევე ბრალის დადგენინებაში მითითებული არის ის, რომ ამ გინეკოლოგმა დაითანხმა, რომ ბავშვი დაბადების შემდეგ მომხდარიყო გასხვისება ამ ბავშვის. რაც შეეხება კლინიკა ბაიების ჩართულობას ამ პროცესში, როგორც ცნობილი არის, ამ ქალბატონმა სწორედ ამ კლინიკაში მშობიარა, მის მშობიარობაში ჩართული იყო სხვა გინეკოლოგი გელაშვილი, რომელმაც ამ ადამიანთან დაკავშირებით, ორსულთან დაკავშირებით შექმნა ყალბი ისტორია და ამ ქალბატონმა სწორედ ამ კლინიკაში მშობიარა არა ნამდვილი სახელით და გვარით, არამედ სხვა სახელით და გვარით და ეს არის თინათინ ჩხეიძე. ბრალის დადგენინებაში ასევე მითითებული არის, რომ ამ კლინიკის წარმომადგენლობამ იცოდა, რომ ეს ქალბატონი არ იყო თინათინ ჩხეიძე. ჩემი დაცქვაში ყოფი არის ლაირა გრიგოლია, რომელსაც წარდგენილია ბრალდება სისხლის სამართლის კოდექსის 172 მუხლით. იგი ფიგურირებს შუამავლების დამაკავშირებელ ერთ-ერთ რგოლად, ესე ვთქვათ. ბრალდების დადგენილება ყოველ შემთხვევაში ესე არის. იგი ინარჩუნებს ამ ეტაპამდე დუმილის უფლებას, თუმცა სასამართლოზე აღკვეთილი ღონისძიების შერჩევის დროს ბრალდებულებმა განაცხადეს, რომ ისინი თავს ცნობენ დამნაშავედ, თუმცა ეს ოფიციალური პოზიცია გამოძიების წინაშე მათ არ დაუფიქსირებიათ. როგორც მოისმინეთ, სასამართლო პროცესზე, რომელიც გაიმართა, ეს ადამიანები, რომლებიც ამ საქმისთვის არიან დაკავებულები, აცხადებენ, რომ ამ საქმეში იყვნენ დაკავებულები, უბრალოდ აცხადებენ, რომ ამ საქმეში თავს დამნაშავედ ცნობენ. რაც შეეხება 7 დაკავებულიდან, კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ მხოლოდ და მხოლოდ ამ დროისთვის ერთადერთი ადამიანი რჩება დაწესებულებაში ციხეში და ეს არის ახალშობილის დედა, რომელიც ამ დრომდე ვერ იხდის გირაოს თანხას, რომელიც არის 2000 ლარი. ამ თემასთან დაკავშირებით შემდეგი სასამართლო პროცესი გაიმართა. მართება 13 მარტს. ვასილ დაბრუნდაშვილი საუბრობდა სკანდალური საქმის შესახებ პირდაპირ ეთერში. ქართული ოცნება გიგი უგულავას საქმის შესასწავლად საქართველოში ევროპარლამენტარების დელეგაციას ეპატიჟება. ოცნებაში ამბობენ, რომ ეს არის ერთადერთი გამოსავალი ქვეყანაში პოლიტიკური ვნებათა ღელვა დასრულდეს. საგანგებო განცხადება ამ თემაზე ვიცე-სპიკერმა გიორგი ვოლსკიმ გააკეთა. ოცნებაში ფიქრობენ, რომ საქართველოში ჩამოსულ უცხოელებს დაარწმუნებენ, რომ უგულავა ერთი და იგივე საქმეზე ციხეში ორჯერ სამართლიანად ჩასვეს. რა გეგმა აქვს ოცნებას და აპირებს ოპოზიცია. ნინო სამყურაშვილმა იცის უფრო მეტი და ახლა ის პირდაპირ ეთერში გვერდება. ნინო, გისმენთ. ქართული ოცნების გეგმაში არის ახლა ის, რომ საერთაშორისო საზოგადოებას დაანახოს, რომ არაფერი არ ხდება ქვეყანაში და რომ პოლიტიკური დევნა არ არის და სწორედ ამიტომ დღეს მართველი პარტიის სახელით განცხადება გააკეთა გიორგი ვოლსკიმ, პარლამენტის პირველ ვიცე-სპიკერმა მოიწვია ევროპარლამენტარები და ევროპარლამენტარების მისია საქართველოში იმისათვის, რომ გიგი უგულავას საქმე იყოს შესწავლილი. გიორგი ვოლსკი ამბობს, რომ იმისათვის, რომ საერთაშორისო პარტნიორებს არ დარჩეთ კითხვები, ისინი მზად არიან, რომ გიგი უგულავას საქმესთან დაკავშირებით მოიწვიონ ევროპარლამენტარების მისია და სწორედ ევროპელმა პოლიტიკოსებმა გადაწყვიტონ და შეაფასონ ის თუ რა მოხდა გიგი უგულავას საქმესთან დაკავშირებით. სტრასბურგში მყოფმა პარტიის გენერალურმა მდივანმა, პარტიის აღმასრულებელმა მდივანმა გამართეს ინტენსიური კონსულტაციები ჩვენს ევროპელ კოლეგებთან და გადაწყდა, რომ შეიქმნება ევროპარლამენტართა შემადგენლობით მრავალპარტიული ფაქტების დამდგენი მისია, რომელიც ჩამოვა საქართველოში და ამ საკითხებს სამართლებრივ პოლიტიკური ასპექტით განიხილავს ჩვენთან ერთად და შესაბამის დასკვნებს გააკეთებს იმასთან დაკავშირებით თუ რა მოხდა. ეს თემა უნდა გახდეს საერთაშორისო მსჯელობის საგანი, მხოლოდ მას მერე, რაც კომპეტენტური დასკვნა იქნება გაკეთებული, წინააღმდეგ შემთხვევაში და სხვადასხვაობა მნიშვნელოვნად აზიანებს საქართველოს და მის სტაბილურობას.
ოპოზიცია კი ამბობს, რომ ახლა ქართული ოცნება ცდილობს, რომ თავი გადაირჩინოს და საერთაშორისო საზოგადოებისათვის აკეთებს აი ამ ნაბიჯებს და ქმედებებს მოჩვენებითად დგამს. ოპოზიციაში ამბობენ, რომ დიალოგზე, რომელზეც ქართული ოცნება ალაპარაკდა, სწორედ საერთაშორისო პარტნიორებისთვის არის საგანგებოდ განკუთვნილი, რომ ვითომ ქართული ოცნება მზად არის დიალოგისთვის. რეალურად მათი თქმით, ბიძინა ივანიშვილი იტყუება და ამიტომ ისინი არანაირ დიალოგზე წასვლას არ აპირებენ და ამბობენ, რომ რამდენიმე პირობა მაშინ უნდა იყოს დააკმაყოფილებული და პირველ რიგში ქვეყანას არ უნდა ყავდეს პოლიტპატიმრები. ამავდროულად დღეს განცხადებები გაკეთდა იმასთან დაკავშირებითაც ოპოზიციის მხრიდან, რომ აუცილებელი არის, რომ პროპორციულ სისტემაზე დაბრუნებასთან დაკავშირებით და პროპორციული ელემენტები უნდა იყოს მეტი და ასეთი სისტემა უნდა იყოს ქვეყანაში და ასე უნდა ჩატარდეს 2020 წლის არჩევნები. წინააღმდეგ შემთხვევაში საზოგადოება იქნება მოტყუებული და მთავარი განაპირები, რაც ჰქონდა ბიძინა ივანიშვილს, ეს არ იქნება შესრულებული. ამიტომაც დღეს ოპოზიცია ამბობს, რომ ისინი მიდიან თავიანთი გზით. ეს გზა არის 4 აპრილს დაგეგმილი აქცია და ყველას ეპატიჟებიან იმ აქციაზე. მაგიდა აყირავა ივანიშვილმა დააპატიმრა ერთ-ერთი მომლაპარაკებელი და ახლა ერთი ხელით გვიჭერს და მეორე ხელით სწორად ფარისეულურად და თავხედურად ვითომ გვეძახის მოლაპარაკებებს. მაგიდასთან, იმიტომ რომ ესმის ძალიან კარგად, რომ მას ეკისრება პასუხისმგებლობა მოლაპარაკების ჩაშლაზე, ამაზე მეტყველებდა მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების და ბრიტანეთის საელჩოს განცხადებები. აბსოლუტურად ცინიკური არის ხელისუფლების მხრიდან სიტყვა დიალოგის ხსენება, იმიტომ რომ შენ როდესაც ადამიანს, რომელიც დიალოგზე გიზის, იმას დევნი პრაქტიკულად ყველას და ამ კონკრეტულ შემთხვევაში დიალოგის პროცესის დროს მას ვსვავ ციხეში, ეს იმას ნიშნავს, რომ შენ პირდაპირ კლავ ამ დიალოგს. ამიტომ წარმოუდგენ უბრალოდ ყუილია შინაარსისგან დაცლილია დღეს ოცნების მხრიდან ლაპარაკი, რომ რაიმე მათ არანაირი დიალოგი არ უნდა. თუ რამე შეცვლა უნდათ, რეალურად თუ პროგრესი უნდათ, მათ რამე თავისუფლად შეუძლია თავად მიღებული დაპირება პროპორციულზე საარჩევნო რეფორმაზე, რასაც ყველა ეუბნება გააკეთონ. მაგრამ დღეს ისინი უბრალოდ შეიძლება საერთაშორისო თანამეგობრობისთვის თვალის ასახვევად, რომ ვითომ ეს დიალოგი უნდათ, ამაზე ლაპარაკობენ და რა თქმა უნდა, ეს ამას არავინ არ დაიჯერებს. 150-ზე მიუღებელია, ჩვენ ამის მხარდაჭერას არ ვაპირებთ, კიდევ ერთხელ მარტივად უხსნის საზოგადოებას სათო. ჩვენ არ ვაჭრობთ ადგილებით, აღარ ვაპირებთ ქართული ოცნების და ივანიშვილის თამაში აყოლას და ჩვენი გეგმა არის მრავალკომპონენტიანი, კომპლექსური, შედგება რამდენიმე ფაზისგან. ამ პირველი ფაზის, დიდი ფაზის დასასრული იქნება შუალედური დასასრული იქნება 4 აპრილი 4 საათი. ერთადერთი ვისაც შეიძლება ჩვენ ამ სიტუაციაში ველაპარაკოთ, ეს არის საერთაშორისო პარტნიორები, როგორც მედიატორები ამ პროცესის, რომელთა საშუალებითაც შეიძლება კიდევ უფრო ღიად გამოაშკარავდეს ის, რომ თუ ქართულ ოცნებას რაიმეს დათმობა უნდა, ეს შეუძლია პირდაპირ თქვას და არა ის რომ იძახოს 150, ეს არის ბოლო შეთავაზება და მორჩა. ამ შეთავაზებაზე ითქვა უარი, არამედ თქვას რა რეფორმისთვის არის მზად ამ დარჩენილ დროში. აი ეს არის ეხლა ბოლო ეტაპი, ასე ვთქვათ, ბოლო წერტილი, რაც მე მგონი დიდად შეიძლება არაფრის მომტანიც არ იყოს. ჩვენ დავინახეთ, რომ არავით არის საერთაშორისო ჩარევა. საქართველოს ოცნებას ბიძინა ივანიშვილის ხელმძღვანელობით არ აინტერესებს ეს პარტნიორები, მათ პატივს არ სცემს, მისთვის არ არსებობს საერთაშორისო სტანდარტი. ზუსტად ეს აჩვენა გიგი უგულავას დაკავებით, ამიტომ აზრი არ აქვს პირველ რიგში ჩვენი მოქალაქეების მოტყუებას დიალოგის იმიტაციით და მე საკუთარ თავსაც რა თქმა უნდა არავინ არ მოვიტყვი. დიალოგის იმიტაციით საზოგადოება არ უნდა მოტყუდეს და ამათ ჩვენს თვითონ ოპოზიციონერები არ დავუშვებთ. ასეთი არის ოპოზიციის განცხადებები. ოპოზიციაში ამბობენ, რომ მათ აქვს თავიანთი გეგმა და ის, რასაც ახლა ქართული ოცნება აკეთებს, მხოლოდ ხალხის მოსატყუებლად და საერთაშორისო პარტნიორების მოსატყუებლად არის გაკეთებული. ნინო სამყურაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. საქართველოს დემოკრატია ზეწოლის ქვეშაა. ამ განცხადებას გიგი უგულავას დაკავებასთან დაკავშირებით საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის პრეზიდენტი აკეთებს. დენიელ ტვაინინგი აცხადებს, რომ დემოკრატიულ სახელმწიფოში ოპოზიციის წინააღმდეგ სასამართლოს იარაღად გამოყენება დაუშვებელია. შეერთებულ შტატებში, ისევე როგორც საქართველოში არსებობს შეშფოთება საქართველოს დემოკრატიული უკუსვლის გამო, რომელიც რისკის ქვეშ აყენებს ქართული ხალხის დიდ მისწრაფებას იყოს დასავლეთის ნაწილი, ნათქვამია ტვაინინგის განცხადებაში, რომელიც მან წერილობით ამერიკის ხმის კითხვაზე პასუხად გააკეთა.
ევროპარლამენტარებმა საკუთარი შეშფოთება ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებთან დაკავშირებით პირადად გააცნეს ქართული ოცნების დეპუტატებს. ისინი საქართველოს საპარლამენტო დელეგაციასთან ერთად სტრასბურგში იმყოფებიან, სადაც ევროკავშირის საქართველოს ასოცირების საპარლამენტო კომიტეტის სხდომა გაიმართა. დელეგაციის შემადგენლობაში არიან უმრავლესობის ყოფილი წევრებიც. მსგავსი კრიტიკული განწყობა ჩვენი ევროპელი კოლეგების მხრიდან არასდროს არ მინახავს. იყო უმწვავესი კრიტიკა მიმდინარე პოლიტიკური მოვლენების ირგვლივ და რა თქმა უნდა მე იმასაც ვხედავ ახლა როგორც ალბათ დანარჩენებიც რომ მიდის მცდელობა გადაიფაროს ის კრიტიკა. სამწუხაროდ დღეს ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი გაჟღერდა ბოლო დროს მიღებულ გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით. ნამდვილად 2020 წელი არის ძალიან დიდი გამოცდის წელი საქართველოსთვის და მე იმედი მაქვს რომ ეს არის სწორად აღქმული და გაგებული საქართველოს ხელისუფლების მხრიდან. ამას ახლა ჭირდება ძალიან კონკრეტული ნაბიჯები, რაც ძალიან სწრაფად უნდა გადაიდგას. ზოგიერთმა ჩვენმა კოლეგამ გარკვეულწილად გაიმეორა ის სინანული, რაც უკავშირდება იმ პროცესს, როდესაც პროპორციულ არჩევნებზე გადასვლა 2020 წელს ვერ მიიღო საკმარისი ხმების რაოდენობა. ეს არის აბსოლუტურად ლეგიტიმური პროცესი, რომელიც არ დგას ეჭქვეშ და განსაკუთრებული პრიორიტეტი არის 2020 წელს საპარლამენტო არჩევნების მაღალი დემოკრატიული სტანდარტებით ჩატარება. გიგი უგულავას დაკავებასთან დაკავშირებით სპეციალურ განცხადებას ავრცელებს ევროპარლამენტის პოლიტიკური ჯგუფი განახლებული ევროპა. განცხადებაში ნათქვამია, რომ საქართველოს ხელისუფლება მართლმსაჯულების სისტემას დემოკრატიული ოპოზიციის გასაჩუმებლად იყენებს და მთავრობის ბოლოდროინდელი ნაბიჯები არღვევს ასოცირების ხელშეკრულებით ნაკის ვალდებულებებს. საქართველოს მთავრობამ უნდა შეწყვიტოს მართლმსაჯულების სისტემის გამოყენება დემოკრატიული ოპოზიციის გასაჩუმებლად. გმობთ გიგი უგულავას მიმართ განაჩენს, რაც ძალიან შემაშფოთებელი ნიშანია იმისა, რომ მთავრობამ ხელი აიღო დემოკრატიული ინსტიტუტების მშენებლობაზე, რადგან სასამართლო არ შეიძლება იყოს გამოყენებული პოლიტიკური ოპონენტების დასადუმებლად, ნათქვამია საერთო განცხადებაში. უზენაესი სასამართლოს განაჩენი გიგი უგულავას საქმეზე კითხვებს და შეშფოთებას იწვევს ლატვიის საგარეო საქმეთა მინისტრისთვისაც. ედგარ რინკივეჩი ტვიტერზე წერს, რომ საკითხის გარშემო არსებული გარემოებები ხელს არ უწყობს პოლიტიკური დიალოგის წინსვლას. საერთაშორისო თანამეგობრობის სწორი და სამართლიანი მწვავე რეაქცია და ამას დამატებული ქართველი ხალხის ძლიერი ხმა, დიახაც იქნება ძალიან პოლიტიკურად მომაკვდინებელი ბიძინა ივანიშვილისთვის, რომელიც გარდაისახება აუცილებლად კონკრეტულ ნაბიჯებში, ანუ უნისონში იქნება ძალიან დიდი შედეგის მომტანი, რაც ქართულ ერს უნდა. როდესაც ერთი კვირის წინ ზალკალიანი და თალაკვაძე ამერიკაში ვიზიტის დროს პირდებოდნენ კონგრესმენებს, რომ დიალოგი გაგრძელდებოდა და არ იქნებოდა პოლიტიკური დევნა და ამ შეხვედრებიდან რამდენიმე დღეში დააპატიმრეს გიგი უგულავა, რა თქმა უნდა, იმ ადამიანებს უფრო მეტი კითხვაც აქვთ, უფრო მეტი შენიშვნა და უფრო მეტი სიბრაზეც. ამიტომ ასე პრობლემები არ წყდება და ასეთი ორმაგი სტანდარტით და ტყუილით ქართული ოცნება მხოლოდ მიიღებს მეტ კრიტიკას და ეს მეტი კრიტიკა იქნება ერთ-ერთი გადამწყვეტი ფაქტორი ამ ხელისუფლების დამარცხებაში შემოდგომის არჩევნებზე. როდესაც პროკურორი შალვა თადუმაძე წაუყენებს ბრალს გიგი უგულავას და შემდეგ მოსამართლე შალვა თადუმაძე ასამართლებს, ეს არის სრულიად წარმოუდგენელი პრაქტიკა და მე არ ამგონია, რომ ის კრიტიკა, რომელიც ჩვენი უცხოელი მეგობრებისგან მოდის, ახლა იყოს საფუძველს მოკლებული. არ არის, არ შევდივარ საქმის სამართლებრივ განხილვაში, მაგრამ ეს პოლიტიკური დაძაბულობის ფონზე ასეთი გადაწყვეტილების მიღება პოლიტიკური თვალსაზრისითაც არის დამაზიანებელი ხელისუფლებისთვისაც და ქვეყნისთვისაც და სასამართლო სისტემისთვისაც არის დამაზიანებელი. მთავარ არხზე გასული რეპორტაჟის შემდეგ საპატრიარქო ამ დრომდე დუმს ეკლესიაში არსებულ მწვავე პრობლემებზე და მაღალი იერარქიის სასულიერო პირების მხრიდან ჩადენილ სავარაუდო მრუშობაზე ილია მეორის სამდინოში განმარტებებს არაკეთებენ. მთავარი არხის მიერ მოპოვებული 16 წუთიანი აუდიო ჩანაწერიდან ირკვევა, რომ მამა ანდრიას სარიამ პატრიარქის მოსაყრეს ერთ-ერთი ეპისკოპოსის დასჯა მოსთხოვა და მიზეზიც განმარტა. ანდრიას სარიას ინფორმაციით მღვდელ მთავარს მონაზონთან სექსუალური ურთიერთობა ჰქონდა. წმინდა სინოდის წევრი ცოდვაში მისივე მძღოლმა ამხილა ამბავი პატრიარქსაც უამბო, თუმცა ამ ინფორმაციას რეაგირება არ მოყოლია. გიგლა თუმანიშვილი შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. გიგლა, გისმენთ. დიახ, კეთი, ამ დრომდე შეიძლება ითქვას, რომ საპატრიარქო დუმს იმ სკანდალურ აუდიო ჩანაწერთან დაკავშირებით, რომელიც გუშინ მთავარმა არხმა მთავარ გამოშვებაში გააშუქა. მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ მწვავე ფაქტებზე იყო საუბარი, მათ შორის აუდიო ჩანაწერში და მათ შორის იმ ბერის მონაყოლიდან, რომელიც მთავარ არხთან საუბარში მან თქვა, რომ გარკვეულ გადაცდომებს აქვს ადგილი სასულიერო პირების მხრიდან, რეაგირება ამ დრომდე საპატრიარქოს არ სურს რომ კონდეს. რაც შეეხება კიდევ ერთ წერილს, რომელიც საპატრიარქოს კანცელარიაში უკვე დევს დაახლოებით რამდენიმე კვირაა
თვე არ არის ჯერჯერობით. მამა ანდრია სარიას მიერ გაგზავნილი წერილი საკმაოდ ბევრ ფაქტებს მოიცავს, რომელიც საპატრიარქოს შიგნით არსებულ გადაცდომებს და არაეკლესიურ ქმედებებს მოიცავს, თუმცა ამ წერილზეც მიუხედავად იმისა, რომ მამა ანდრია ითხოვს უკვე რამდენიმე კვირა რეაგირებას, არ ქონიათ რეაგირება. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ მხოლოდ მცირე ნაწილი იმ წერილიდან, რომელზეც მამა ანდრია საკუთარ გზავნილში წერს. 2000 წლიდან გვაქვს შემთხვევები, როდესაც მრევლის წევრებზე სასულიერო პირების მხრიდან იგრძნეს თავი სექსუალურად შევიწროებულად და არაერთ გზის მიმართეს სინოდს. თუმცა უშედეგოდ და ამ ყველაფრის პარალელურად საქართველოს მართლმადიდებლურ ეკლესიაში აშკარად ჩანს ამ მომაკვდინებელი ცოდვის მიმართ გულგრილობა, ასევე ამ ცოდვაში მიდრეკილი ადამიანების გამრავლება. კლირიკოსთა დასში და მათი დაუსჯელობა, რამაც სისტემური დანაშაულის ხასიათი მიიღო. ვსასროებთ უფალთ, ვიმედოვნებთ თქვენს მართლმკვლელობას, მიუკერძოებელ საეკლესიო სამართალს და უახლოეს წმინდა სინოდის ხდომაზე დაბარებას. ხშირად დაიცრო ინფორმაციას ავრცელებენ თითქოს და ყველა ის ესე ვთქვა დარღვეული არის პროცედურები. არის და პროცედურები ჩვენ რო ვიცავდით და ჩვენ რო ვიცავთ დღემდე მათ უკანონო გადაწყვეტილებსაც ვემორჩილებით, რაც გადაწყვიტეს. ესეც ნიშანია, რომ ჩვენ არათუ გადავახდით კანონებს, არათუ დავარღვიეთ, არამედ აღვასრულეთ ყველაფერი კანონის დაცვის, სრული კანონის დაცვის. აქ მთავარი мотиваცია, რომ ვინც ხმას ამოიღებს და ისაჯოს და მე ხალხს წარუდგინონ როგორც დამნაშავე, როგორც მოღალატე, როგორც მოლაპარაკე. არა და ჩვენ პირიქით ვამბობთ, რომ ისინი ღალატობენ ქრისტეს მცნებებს. მღვდელმონაზონ ანდრია სარიას წერილში, რომელიც საპატრიარქოს მან 27 იანვარს გაუგზავნა, არის საუბარი იღუმენია თამარის და მეუფე პეტრეს მიერ ჩადენილ ერთგვარ დანაშაულზე საპატრიარქოს მხრიდან, როდესაც მათ შეუჩერეს მღვდელმსახურება, მათ შორის მამა ანდრიასაც. თუმცა დღეს მთავარი შეკითხვა ჩვენ ამ საკითხთან დაკავშირებით დაუსვით თეოლოგებს, თუ რატომ არ აქვს რეაგირება სასულიერო პირებს, მაღალი იერარქიის სასულიერო პირებს და სინოდის წევრებს იმ კანონდარღვევებზე, რომელიც ხდება საპატრიარქოში და ზოგადად ქართულ ეკლესიაში. თეოლოგები ამბობენ, რომ იმის გამო, რომ მაღალი იერარქიის სასულიერო პირების ნაწილი არის თავად მონაწილე იმ დარღვევებისა და იმ დანაშაულისა, რომელიც საქართველოს საპატრიარქოში ხდება, შესაბამისად მათ არ სურს, რომ მოახდინონ რეაგირება და დროულად მოგვარდეს ის პრობლემები, რომელიც არსებობს და რომელზეც წლებია უკვე საუბრობენ თეოლოგები და სასულიერო პირების ნაწილიც. მეუფეშიო სრულიად ამბივალენტურად ორაზროვნად იქცევა. ერთის მხრივ ის მამა ანდრიას ეუბნება, რომ ნუჭრაობთ აი ამ გადაცემაში. და შემდეგ როცა მამა ანდრია იწყებს კონკრეტულ ფაქტზე საუბარს, ეუბნება, რომ გაჩერდით, თქვენ ამისთვის არ ხართ აქ დაბარებული. და გაუგებარია უბრალოდ თუ კი ითხოვს ის, რომ რაღაც ფაქტებზე დაიწყოს საუბარი, მამა ანდრია მაშინ რაღაცო აჩერებს მას. ან საერთოდ რა არ იცის მეუფეშიო, ამას ვერ ვგებულობთ ჩვენ. რა არის მისთვის სწორი? რაც შეეხება წერილს, იცით, მამა ანდრია გახლავთ სასულიერო პირი. და როცა მეუფეშიო ან ზოგადად ის ადამიანები, ვინც მამა ანდრიას ბრალზდებს რაღაც პროცესუალური ნორმების დარღვევაში. და ეუბნება, რომ არსებობდა კომისია, რომელიც კომისიაზედაც უნდა განხილულიყო და წარდგენილიყო ეს საკითხი. მე ესე დავსვამდი საკითხს, რომ ამ კომისიის შესახებ ვინმე მიცის საქართველოში საერთოდ გარდა იმ ადამიანებისა, რომლებმაც თავად შეიყვანეს კომისიაში საკუთარი თავი. ამ აუდიო ჩანაწერმა აშკარად აჩვენა ის, რომ ეპისკოპოსების ძალიან დიდ ნაწილს არ აქვს სინოდური აზროვნების წესი, ანუ მათ არ იციან არსებული პრობლემები როგორ უნდა გადაწყდეს ეკლესიაში. რაც ჩვენ გუშინ მოვისმინეთ, ეს არის უფრო ქურდული გარჩევა. ეპისკოპოსთა დიდი ნაწილი ზუსტად რომ მსგავს საქმეებში არის გასვლილი და თავისთავად ცხადია, მათ არ აწყობთ ამ თემების გარეთ გამოტანა, იმიტომ რომ ეს ოდესღაც დღეს თუ არა ხვალ მათაც შეეხებათ. ამიტომ ისინი ცდილობენ იმას, აი პასუხითაც ეს მიიღო მამა ანდრიამ, რომ მამა ანდრიამ კი არა, იმ ბერმა, რომელიც მივიდა საპატრიარქოში, რომ ჯობია შენ წახვიდე, ვიდრე ეს პრობლემა მოვაგვაროთ. სინოდის წევრთა დიდი უმრავლესობა უნდა წავიდეს, უნდა დაანებოს თავი ეპისკოპოსობას, იმიტომ რომ მათ არ აქვთ სურვილი იმისა, რომ პრობლემები, რომელიც არის საქართველოს ეკლესიაში და მათგან მოდის ეს პრობლემები, მოაგვარონ. თეოლოგების შეფასება არის ასეთი საკმაოდ მწვავე და შეიძლება ითქვას, რომ ჯერჯერობით უცნობია ექნება თუ არა საერთოდ რეაგირება საპატრიარქოს და ილია მეორეს სამდივნოს იმ პრობლემებთან დაკავშირებით, რომელზეც საუბრობთ ჩვენ უკვე არაერთი პერიოდია. მათ შორის გუშინ გასულ სიუჟეტთან დაკავშირებით, როდესაც საკმაოდ სკანდალური იყო ის შეხვედრა, სადაც მამა ანდრია სარია იყო დაბარებული მღვდელმთავრების მიერ და მოხდა მისთვის სასჯელის დადება. ამ დრომდე, როგორც უკვე გითხარით, საპატრიარქოს რეაგირება საერთოდ არ ქონია.
გიგლა თუმანიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში, მადლობა გიგლა. ქუთაისის ნაწილი ისევ ბუნებრივი აერის გარეშეა დარჩენილი აბონენტების 60%-ს გაზი კვლავ არ მიეწოდება. სასწავლო პროცესი შეჩერებულია სკოლებისა და ბაღების ნაწილშიც. რა ხდება ქუთაისში? ირაკლი ვაჩიბერიძე რამდენიმე წუთში ამ თემით შემოგვიერთდება. პოლიტიკური დევნის საკითხთა შემსწავლელი კომისიის საგანგებო სხდომა გაიმართება დღეს. ოპოზიციის ლიდერები გიგი უგულავას დაპატიმრებასა და პოლიტიკურ დევნაზე იმსჯელებენ. შემუშავდება სპეციალური დოკუმენტიც, რომელსაც საერთაშორისო ორგანიზაციებში გადააგზავნიან. უგულავას ადვოკატის განმარტებით მათ მიაწვდიან სრულყოფილ ინფორმაციას იმ კანონდარღვევებზე, რომელიც უგულავას საქმეში იკვეთება და დაუსაბუთებენ, რატომ არის ის პოლიტიკურად დევნილი. აქ გასარკვევით ბევრი არაფერი არა, ჩვენ ნახეთ საერთაშორისო გამოხმაურება, ნახეთ ადგილობრივი გამოხმაურება, ყველანი ცალსახად აღიარებენ, რომ ეს არის პოლიტიკური დევნა და გიგი უგულავა არის პოლიტიკური პატიმარი. ჩვენ უბრალოდ გვინდა დამატებითი დეტალების მიღება და ამ დეტალებს მივიღებთ გიგი უგულავას ადვოკატისგან. ჩვენ ნახეთ გიგი უგულავას დაპატიმრება, რომელიც სრულიად მტიფარი ფორმით განხორციელდა, მისივე პროკურორს პრაქტიკულად თავარ პროკურორს დააჭერინეს ეს ადამიანი დღეს მოსამართლის მანტიით. კომისიის მიზანია სწორედ ერთის მხრივ ერთობლივი მრავალპარტიული ასე ვთქვათ ფორმით შეაფასოს ეს ფაქტი, ხოლო მეორეს მხრივ კონკრეტულ კრიტერიუმთა შესაბამისობის კუთხით დადოს დასკვნა დეტალიზებული, სადაც იქნება საუბარი იმაზე თუ რა მიანიშნებს მის პოლიტიკურ დევნაზე. ქუთაისი ისევ ბუნებრივი აერის გარეშეა დარჩენილი 35,000 აბონენტს გაზი არ მიეწოდება. სასწავლო პროცესი შეწყდა ბაღებისა და სკოლების ნაწილში. დღეს თავისუფალი საქართველოს თავმჯდომარემ ქუთაისის მერიასთან შეშა მიიტანა და სოციალურად დაუცველი ადამიანების გასათბობა ცეცხლის დანთებას სცადა, თუმცა პოლიციელებმა შეშა ტერიტორიიდან გაიტანეს. რა ხდება ქუთაისში და როდიდან აღუდგება ქალაქს ბუნებრივი აერის მიწოდება? ირაკლი ვაჩიბერიძე გვერდება პირდაპირ ეთერში ამ თემით გისმენთ ირაკლი. კეთი ქუთაისში მცხოვრებ იმ ადამიანებს, რომლებსაც უკვე მეორე დღეა ბუნებრივი აერი არ მიეწოდებათ, ამბობენ, რომ იძულებულები არიან დატოვონ ქუთაისი და მეზობელ მუნიციპალიტეტებში ნათესავებთან წავიდნენ, რადგან უბრალოდ არ გაიყინონ. მერიასთან მცირე ინციდენტი მოხდა წოთა ხნის წინ. ოპოზიციონერი პოლიტიკოსი გოგი წულაია მოვიდა მერიასთან, რომელმაც შეშა მოიტანა და სოციალურად დაუცველებს მოუწოდა, რომ სიცივისგან შეწუხებულ ადამიანებს უბრალოდ საშუალება ექნებოდათ, რომ ცეცხლით გამთბარიყვნენ, თუმცა ადგილზე სამართალდამცველების უპრეცედენტო რაოდენობა გამოცხადდა, რომლებაც 3 ნაჭერი შეშა დააპატიმრეს. ჩარშვილი გაკიდება? მე რა შეგარიგებ, ხარ მე მოიწვეთალე, კაცო. მე დავალაგე. და ეს ქალაქი როგორც შენია, როგორც იმთავგასიებულისა, ისეა ჩემი. როგორც იმთავგასიებულისა, ისეა ჩემი. და მე ვთვლი საჭიროდ გავაკეთო ეს პერფორმანსი და ვაჩვენოთ ერთ საქართველოში. რა დედის ქალაქში 5 სანტიმეტრი მოტოვა, ამიტომ ქალაქი არ პარალიზებული. ჯენი არ კონდავს, გაზი არ კონდავს. ეს ხო ქვეყანა რა, გისრა სიმართლე, როგორ შეიძლება ეს ოპერაცია გაგეძოლი ადამიანს, ხო და სიცივით გვდება ადამიანი. ასე პატარა ბავშვები არ ეცოდება, ბავშვი არ ეცოდება, ოჯახშვილები არ არიან. ბუნებრივი არის, არ მოგეწოდება, რა მოგეწოდება, ხალხი ცოდვაა, ვის ეწოდება, არავის არ ეწოდება. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ქუთაისში 35,000 აბონენტს ბუნებრივი აერი არ მიეწოდება, ასევე დღეს სასწავლო პროცესი ჩაიშალა ბაღებსა და საჯარო სკოლებში. ირაკლი ვაჩიბერიძე საუბრობდა ქუთაისიდან პირდაპირ ეთერში. რამდენიმე დღიანმა უხმა ნალექმა და თოვლმა პრობლემები შექმნა აჭარის მაღალმთიანეთში. ხულოს, შუახევისა და ქედის მუნიციპალიტეტებში ყველა ადმინისტრაციულ ერთეულთან მისასვლელი გზა ჩაკეტილია. უხვი ნალექის გამო ხილვადობა ჭირს, რის გამოც ცენტრალურ მაგისტრალზე გადაადგილება ფაქტობრივად შეუძლებელია. დაშვებულია მხოლოდ მაღალი გამავლობის ავტომანქანებით გადაადგილება. რაც შეეხება ელექტროენერგიას, ის არ მიეწოდება თითქმის ყველა სოფელს, არც ერთ სოფელს, ასევე გადადებულია სასწავლო პროცესების საბავშვო ბაღებსა და საჯარო სკოლებშიც. ამ დროისთვის აჭარის მაღალმთიანეთში თოვლის საფარი სიმაღლე დაბაში მეტრს, ხოლო მთაში მეტრ-ნახევარს აჭარბებს. ზემო აჭარის სამივე მუნიციპალიტეტში მთელი ღამე ინტენსიურად თოვდა, თოვა გაგრძელდა დილითაც, რის გამოც თოვლის საფარმა 1 მეტრს მიაღწია და მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ ერთი დღით სასწავლო პროცესი შეწყდეს, რომლის ანაზღაურებაც მოხდება შაბათის ხარჯზე. საქართველოს ბიზნესის საკეთებლად საუკეთესო ევროპული ქვეყნების სიაში მე-18 ადგილზეა. სიაში, რომელიც ორგანიზაცია ევროპულმა პალატამ გამოაქვეყნა საქართველოს
პოზიცია გაუარეს და 2019 წელს ანალოგიური ინდექსში ქვეყანას მე-16 ადგილი ეკავა, წელს კი ჩამოქვეითდა. ევროპული პალატა სიას ორი ინდექსის გათვალისწინებით ადგენს, ესენია მსოფლიო ბანკის ბიზნესის კეთების რეიტინგი და საერთაშორისო გამჭვირვალობის კორუფციის აღქმის ინდექსი. ექსპერტების შეფასებით საქართველოში ბიზნეს კლიმატი გაუარესებულია, ხელისუფლება კი არაფერს აკეთებს ქვეყნის მძიმე ეკონომიკური მდგომარეობიდან გამოსაყვანად. მათი თქმით, თუ ასეთი ტენდენცია გაგრძელდა, ეკონომიკური ზრდა კიდევ უფრო შენელდება. საქართველოს ეკონომიკური ვითარება საკმაოდ მძიმე მდგომარეობაშია. ხედავთ იმას, რომ ინვესტიები წლიდან წელს იკლებს, მაგალითად 2018-ში შემცირდა, 2019-ში შემცირდა, სულ შემცირების ტენდენციით გამოირჩევა, მათ შორის რომ ჩავშალოთ სხვადასხვა სექტორში ინვესტიები კატასტროფულად შემცირებული და ეს სექტორებია ყველაზე წარმატებული სექტორები, რომლებიც იყო პირდაპირ ყველაზე წარუმატებლად იქცა, მაგალითად საფინანსო სექტორი, მაგალითად სამშენებლო და უძრავი ქონების სექტორი, რომელიც მთავრობამ პირდაპირ მიზანმიმართულად აიღო და დაანგრია. აი ამდენი წლის მანძილზე რა პოლიტიკაც იყო, ეს პოლიტიკა აუცილებლად გაგრძელება და მე პირად ამჯერ რომ მთავრობაში შეცვლის ამ მავნებლურ ეკონომიკურ პოლიტიკას. გასაკვირი მე მგონი ამ გაუარესებაში, ამ რეიტინგის, ამ კვლევაში თუ ბევრ სხვა კვლევაში, რაც ბოლო დროს ვნახეთ, არაფერი არ არის, იმიტომ რომ პრინციპში ქვეყანაში საინვესტიციო კლიმატი უარესდება, ეს კვლევებიც ცოტა ინერციაა. შიდა უწყებრივი ბრძოლა გახარია წულუკიანსა და სუსის ხელმძღვანელობას შორის. ოპოზიციის შეფასებით მიზეზი ინფორმაციული უსაფრთხოების ხელში ჩაგდება და მისი კონტროლია. ხელისუფლების ოპონენტები აცხადებენ, ვის ხელში აღმოჩნდება ტექნიკურ შესაძლებლობაზე წვდომა საარჩევნო წელს მმართველ გუნდში განსაკუთრებულად აქტუალურია. კანონპროექტის საფრთხეებზე საუბრობენ სამოქალაქო სექტორშიც. მათი შეფასებით ცვლილებები რისკებს შეიცავს პერსონალური მონაცემების კუთხითაც. მაგ არ არის სრულვა ადამიანის უფლებებზე, აქ არ არის ზრუნვა სახელმწიფოს ინსტიტუციურ მოწყობაზე, არამედ აქ არის ბრძოლა გახარია წულუკიანს და სუსის ხელმძღვანელობას შორის, თუ ვის ხელში იქნება ეს ტექნიკური შესაძლებლობები აკონტროლონ ინფორმაციული უსაფრთხოების თვალსაზრისით სხვადასხვა კერძო დაწესებულებები და სახელმწიფო ორგანიზაციები. რა თქმა უნდა, ეს საკითხი არის მნიშვნელოვანი მით უმეტეს ლევანდელი საარჩევნო წლის გათვალისწინებით, სადაც რა თქმა უნდა მოსალოდნელია, რომ ივანიშვილი ყველა სახელმწიფო უწყებას საკუთარი უკანონო მიზნების მისაღწევად გამოიყენებს. კანონპროექტი მოიცავს გარკვეული სახის საფრთხეებს, მათ შორის პერსონალური მონაცემების უკანონო დამუშავების რისკს, ეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციას, ისევე როგორც ევროპულ დირექტივას. შემოდის ამ შემთხვევაში მარეგულირებლად, მაკონტროლებელ და საზედამხედველო ფუნქციებით ოპერატიულ-ტექნიკური სააგენტო, რომელიც არის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური, საჯარო სამართლის იურიდიული პირი, ექნება წვდომა მას ინფორმაციულ სისტემებზე და არაპირდაპირ ამ ინფორმაციულ სისტემებში დაცულ პერსონალურ და კომერციულ საიდუმლოებებთან დაკავშირებით, რაც ვფიქრობთ, რომ გაუმართლებელია. მოსკოვი ითხოვს საქართველოს როგორც ევროსაბჭოს თავმჯდომარე ქვეყანამ შეასრულოს ვალდებულება და დაიცვას იმ დელეგაციების უსაფრთხოება, რომლებიც მაისში თბილისში ევროპის საბჭოს მინისტრთა კომიტეტის ხდომაზე უნდა ჩამოვიდნენ. მათ შორის არის რუსეთის დელეგაციაც, რომელსაც როგორც წესი სერგეი ლავროვი თავმჯდომარეობს. რია ნოვოსტისთვის საუბარში რუსეთის საგარეო უწყების წარმომადგენელი არ გამორიცხავს, რომ საქართველოს ხელისუფლებისაგან პროვოკაციები იყოს მოსალოდნელი. მისივე თქმით, თბილისმა თავად უნდა გაარკვიოს, როგორ გამოიყენებს ამ შემთხვევაში ოკუპირებული ტერიტორიები შესახებ კანონს, თუმცა რუსი დიპლომატის განცხადებით საქართველოს აქვს ვალდებულება, რომ სტუმარი დელეგაციების უსაფრთხოება დაიცვას. დავით სარალიძის განზრახ ჯგუფურად მკვლობის ბრალდებით დაკავებული მიხეილ კალანდიას საქმის განხილვა დასკვნით ეტაპზე გადადის. დღევანდელ პროცესზე პროკურატურა მტკიცებულებებს შეაჯამებს და დასკვნითი სიტყვით მიმართავს სასამართლოს. ბრალდების მხარე აცხადებს, რომ საქმეში მათ 150-მდე მოწმე და არაერთი პირდაპირ მტკიცებულება აქვთ, რაც კალანდიას ბრალეულობას ადასტურებს. დაცვის მხარე კი ამტკიცებს, რომ გამოძიება მიკერძოებული და პოლიტიკურია. ადვოკატები კალანდიას უდანაშაულობის დამტკიცებას თავიანთი საბოლოო პოზიციის დროს გეგმავენ. მომდევნო პროცესზე დასკვნით სიტყვა სწორედ მიხეილ კალანდიას უფლება-დამცველი წარმოთქვამს. სახელმწიფო ბრალდების მხრიდან პროცესების სრულობისას იქნა არაერთი პირდაპირ მტკიცებულება წარმოდგენილი, რომელთა მიმართებაშიც მოვახდენთ დღეს ჩვენ ანალიზს. ამ ეტაპზე ჩვენ თავშევიკავით უშუალოდ კონკრეტულად რომელიმე მტკიცებულების გამოყოფისგან და დასახელებისგან, ასევე დავიცავთ ამ მოწმეების პერსონალურ მონაცემებს. 21 თებერვალს საზოგადოება სასამართლოს პირდები მოვიტან დასკვნით სიტყვას, რომელიც იქნება გამამართლებელი განაჩენის პროექტი და მასში ერთი წერტილი შეტანის ძიმში რაიმე ცვლილების შეტანის საფუძველი არ იქნება ობიექტურ და მეუკერძოებულ სასამართლოს.
ავტოსაგზაო შემთხვევა დიდ დიღომში მძიმე დაშავდა ქალი, რომელიც მრავლობითი დაზიანებებით ღუდუშაურის კლინიკაში გადაიყვანეს. ის ამ დრომდე რეანიმაციულ განყოფილებაში რჩება. პაციენტის მდგომარეობა კრიტიკულია. დაშავებული თბილ სერვის ჯგუფის თანამშრომელია, შემთხვევა კი მაშინ მოხდა, როცა ის გზას ასუფთავებდა. ქალს თვითმხილველების თქმით დიდი სიჩქარით მოძრავი ავტომობილი დაეჯახა. მძღოლი ადგილზე დააკავეს, გამოძიება ტრანსპორტის მოძრაობის უსაფრთხოების ან ექსპლუატაციის წესის დარღვევის მუხლით დაიწყო. ექსპერტების თქმით ამ ადგილას არ არის მოწესრიგებული საავტომობილო მოძრაობა, რის გამოც მსგავსი შემთხვევები ხშირად ხდება. ეს გადასასვლელები არის მკვლელი ზებრა გადასასვლელები, კეთდება უსაფრთხოების სტანდარტების დარღვევით. დიდ დიღომში აღნიშნული გადასასვლელი არის უსაფრთხოების სტანდარტების შეუსაბამოდ გაკეთებული, უფრო მეტიც საფრთხეს შეიცავს ქვეითებისთვის. ჩვენ ასევე ხედავთ ისეთ გადასასვლელებსაც, რომელიც მაგალითად გადადიხართ და შედის ავტობუსის გაჩერებაში. ხო, თუ ავტობუსი დგას, ვეღარ გადახვალთ და ამ დროს თქვენი სიცოცხლე დგას საფრთხის ქვეშ. გარდაცვლილების და ჩვენ ყოველწლიურად დაახლოებით 500 გარდაცვლილი ყავს, მე-13 მოდის ქვეითად მოსიარულეზე. ჩინეთში კორონავირუსი დაღუპულთა რაოდენობა 1370-მდე გაიზარდა. ინფიცირებულია 60,000-ზე მეტი ადამიანი. მედიკოსების განცხადებით 8220 პაციენტის მდგომარეობა კრიტიკულად მძიმეა. მთავრობა მედიკამენტებისა და სამედიცინო პერსონალის უკმარისობის გამო უჰანისა და ჰუბეის პროვინციაში 25,000-მდე ექიმი გააგზავნა. ლონდონში გამოვლინდა კორონავირუსის კიდევ ერთი ახალი შემთხვევა. ინფიცირებული ჩინეთის მოქალაქეა, რომელიც ბრიტანეთში ჩინეთიდან რამდენიმე დღის წინ ჩავიდა. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის განცხადებით, თებერვალში ეპიდემიის შემთხვევები გაიზარდა, რადგან ვირუსი მუტაციის მე-3 დონეს განიცდის. ამ დროისთვის კორონავირუსის ფაქტები მსოფლიოს 28 ქვეყანაში გამოვლინდა. თურქეთის სირიაში ვითარების გასაკონტროლებლად დამატებით სამხედრო ტექნიკისა და ჯარისკაცების გაგზავნას გეგმავს. ოფიციალური ანკარა მიიჩნევს, რომ რეგიონში მდგომარეობის ნორმალიზაციისთვის აუცილებელია რუსეთისა და ბაშარ ასადის რეჟიმის მიერ მხარდაჭერილი მებრძოლების უკან დახევა. სირიაში მიმდინარე მოვლენებს გამოეხმაურა ნატოს გენერალური მდივანი. იენს სტოლტენბერგის განცხადებით, ასადის რეჟიმმა იდლიბის პროვინციაში მშვიდობიანი მოსახლეობის დაბომბვები უნდა შეწყვიტოს. ბოლო 2 დღის განმავლობაში თურქეთის სამხედროების მიერ 51 ამბოხებული მებრძოლი, რამდენიმე ობიექტი და 100-მდე ერთეული საბრძოლო ტექნიკა იქნა განადგურებული. მხარეებს შორის დაძაბულობა ამბოხებული მებრძოლების მიერ თურქულ სადამკვირვებლო მისიაზე თავდასხმას მოყვა, რასაც 5 თურქი ჯარისკაცი ემსხვერპლა. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში 3 საათზე დაბრუნდება დროებით.